მოგესალმებით, მე ვარ ნუკრი დიერაშვილი, ჩინური მედიცინის ექიმი და ექსპერტი. ვისაც გაწუხებთ ღამის ხშირი შარდვა, უნდა გავიკეთოთ ამ წერტილის მასაჟი ორივე ხელზე, ჯერ ერთ ხელზე და შემდეგ მეორე ხელზე სამი წუთის განმავლობაში. რის შედეგადაც იგრძნობთ გაუმჯობესებას. დავაკვირდეთ ვიდეოს და გავიკეთოთ ეს მასაჟი ზუსტად ისე, როგორც არის ვიდეოზე. მე ბევრი ვიდეო მაქვს დადებული, ასევე მაქვს ღამის შარდვაზე დადებული ვიდეო და სხვა უამრავი ჩინური სამკურნალო მასაჟები მაგრამ საერთოდ, როგორც წესი, ყოველთვის სანამ რაიმეს დავიწყებთ მკურნალობას, საჭიროა კონსულტაცია და დიაგნოსტიკა, ხო? კონსულტაცია რა, როგორ, რა ხდება და დიაგნოსტიკა თუ საიდან მოდის, რა გვაწუხებს, კიდევ სხვა დაავადებები თუ არის, სხვა დაავადებები თუ აქვს ადამიანს, ეს რა თქმა უნდა, დიაგნოსტიკა აუცილებელია, ხომ უნდა ვიცოდეთ საიდან მოდის, კიდევ რა პრობლემაა, რა დაავადებებია, რომ დაინიშნოს მკურნალობის სწორი მეთოდი. ჩემთან კონსულტაცია, ონლაინ კონსულტაცია ღირს 30 ლარი, ოთხჯერ, ხუთჯერ ნაკლები ვიდრე კლინიკებში, სადაც თქვენ მიდიხართ, იხდით კონსულტაციაში 100 ლარს ან უფრო მეტს, იკეთებთ უამრავ ანალიზებს, მაგრამ ამაოდ თქვენ წამლები არანაირ შვებას არ გაძლევთ, თქვენ წამლები არ გშველის და თქვენი პრობლემა უფრო და უფრო უარესდება. ამიტომ თქვენი კონსულტაციის, დიაგნოსტიკის, ანალიზების ფული არის გადაყრილი. ეს თანხა ხანდახან აღწევს ათასებს, ხომ ასეა? ჩემთან ღირს 30 ლარი კონსულტაცია, 50 ლარი დიაგნოსტიკა. ამის შედეგად მე, რა თქმა უნდა, შეგირჩევთ მკურნალობის მეთოდს და შემდეგ თქვენ თვითონ გააგრძელებთ ამას და გარკვეული პერიოდის შემდეგ ნახავთ ძალიან დიდ შვებას. თუ რა თქმა უნდა შესაძლებლობა გექნებათ, შემიძლია რა თქმა უნდა მე გიმკურნალოთ, ეფექტი უფრო იქნება მალე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის დაკავშირებული გარკვეულ თანხებთან. ჩემთან მკურნალობა საკმაოდ რთულია, ჩემთვის შრომატევადია ეს სამუშაო და რა თქმა უნდა თავისი ფასი აქვს ყველაფერს, ამიტომ მე გირჩევთ თქვენთვის უფრო ხელსაყრელ ფინანსურად ხელსაყრელ ვარიანტს, რომ ჩემთან გაიაროთ კონსულტაცია და დიაგნოსტიკა, რომელიც ჯდება სულ 50 ლარი ორივე. დიაგნოსტიკის შემდეგ მე მოგცემთ ამ მეთოდს, თუ რა გააკეთოთ, ხო და ამ მეთოდით გააგრძელებთ მუშაობას და თქვენ განიკურნებით. ჩემი საკონტაქტო ნომერია 599 79 99 51. შეგიძლიათ დამირეკოთ ნებისმიერ დროს.